გამარჯობა, დღეს ვიმყოფებით საგურამოში და ზოგადად ეს კვირა რაღაც განსაკუთრებული მოქვს, იმიტომ რომ ფასებიდან გამომდინარე, ანუ ძალიან კარგი ქონებები მხვდება. ეზო გვაქვს 500 კვადრატული მეტრი, სახლი, რომელსაც ახლა თქვენ ხედავთ და ფასადი უკვე დასრულებული, არის 240 კვადრატული მეტრი. წავიდეთ ახლა ვნახოთ შიგნით რა ხდება. მფლობელს ჩაგმარდებათ მწვანე კარკასის მდგომარეობით. პირველ რიგში აღვნიშნავ იმას, ჩემი საყვარელი მომენტი არის ის, რომ არის დიდი ვიტრაჟები და ჭერი არასტანდარტული. 3 მეტრი და 40 სანტიმეტრი არის, სტუდიოს ტიპის მისაღები გვაქვს და სხვათა შორის სამზარეულო სურჯრედიდან გვაქვს შესაძლებლობა, რომ გავიდეთ უკანა ეზოში. უკანა ეზოშიც არის ფართი და იმის შესაძლებლობა, რომ როდესაც აქ მზია, უკან არ არის და იქ გემრიელად ყავა ჩვენთვის მივირთვეთ. რაც შეეხება კიბის უჯრედს, საკმაოდ დიდი არის, აქ სურვილისამებრ შეგიძლიათ რომ გააკეთოთ როგორც სათავსო და ააშენოთ მაგალითად პატარა დამატებითი ოთახი ეზოში, სადაც გექნებათ გათბობა, გაყვანილობის სისტემა, ან გააკეთოთ აქ, ეგ უკვე თქვენზე არის დამოკიდებული. აქეთ შევიდეთ ვნახოთ ერთი საძინებელი, ჯამში გვაქვს ოთხი საძინებელი, სამი სველი წერტილი. აქ არის დამატებითი სივრცე, სადაც ექნება საშრობი და სამრეცხაო ოთახი და ბუნებრივი განათება აქვს ასევე სველ წერტილსაც. წავიდეთ გადავინაცვლოთ მეორე სართულზე და თან ვნახოთ არაჩვეულებრივი ხედები. არ შემიძლია არ აღვნიშნო სამეზობლო. ზოგადად ვფიქრობ, რომ კერძო სახლში რო ცხოვრობთ, ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ძალიან კარგი სამეზობლო არის აქ. ეხლა გაჩვენებთ ოთახს, რომელიც მე აუცილებლად ჩემ კერძო სახლში მექნებოდა. ნახეთ, უზარმაზარი ვიტრაჟები, ალუმინი არის სხვათა შორის ყველგან. ხედიც გვაქვს არაჩვეულებრივი, წინ რა თქმა უნდა კერძო სახლებია, მაგრამ მთებიც არის. აქედან ეს არის საძინებელი, ეს არის საგარდირობე. საგარდირობესაც ბუნებრივი განათება აქვს და აქეთ უზარმაზარი სველი წერტილი, სადაც იქნება როგორც აბაზანა, ასევე საშხაპე, ჯაკუზი შეგიძლიათ გააკეთოთ. ეხლა კი ვნახოთ დარჩენილი ორი საძინებელი, ერთი საძინებელი, ორი საძინებელი და მათი საერთო სველი წერტილი. ეს უძრავი ქონება იყიდება, როგორც უკვე აღვნიშნე, აქვს ძალიან კარგი ფასი. ახალ მყიდველს აქ ნამდვილად დაუიწყარე გარემო ელოდება, დეტალური ინფორმაციისთვის კი აუცილებელია დამეკავშირდეთ, გამოიწეროთ ჩემი გვერდი და დროებით.